ჩვენი მისამების ბოლო მონაწილე, იშვიათი იმერლები, ქუთაისში. გთხოვთ. მოგესალმებით, თქვენს წინაშეა გუნდი იშვიათი იმერლები. თამუნა, შენ არჩევნებზე თუ იყავი? კი, გოგო, ვიყავი, არ გამამ ნაციონალებს მივეცი ხმა. აჰა, ანუ ნაციონალებს. მუშაობ სადმე? არა. კი. კი, მუშაობ, ხო? და თურქეთში თუ ხარ ნამყოფი თხილის ახერგად, მოგიწევს. თემო წარმოიდგინე რომ ხაშური უცებ შევიდეს ნატოში. როგორ? ხაშური რომ შევიდეს ნატოში. ბიჭო, ხაშური ჯერ საქართველოში შევიდეს და მერე რაც ხარ იქნება. თემო, ამ ხელა წვერით რატო დადიხარ? მამაო ხარ? სადაა მამაო დაწყობილი ცხოვრება და დაწაკით! დაწაკით ბიჭო! გოგოები გამოვიდა ბიჭო! მიდი მიდი გეფარები! გეფარები, გეფარები, მიდი ბიჭო, მოდით 1 2 დაწეკით! დაწეკით! არა რა ვაი თემურია ვაი შესპატროს ერთხელ დაწიე თავი! დაწიე თავი! დაწიე თავი! დაწიე, დაწიე მაჩენგელე თავი, დაწიე ძის. ოჯახს ვეღარ ვნახავ! დაწიე! დაწიე, მოდი. ჩემო ტაქსი მინდა! დაწეკი! ჩემი წახი დამბულია! დაწეკი ბიჭო! ბიჭო, ტელეფონი გააქვთ. ტელეფონი გააქვთ ბიჭო. დარეკე, მიდი, მამა შენს მანქანა ხო ყავს. დარეკე მანქანა იშოვე. ჩამოდი წამიყვანე მამა. დროზე. დროზე, დროზე, დროზე. მოვალო, მოვალო. მანქანა არის? მანქანა არის, ანუ ხო? დავაი ადექით და ჩუმად გადით. ჩუმად გადით. მიდი, გადარჩები. გეფარები, მიდი, გეფარები, გეფარები. ხო ბიჭო მანქანა ვიშოვე და გოგოები აღარი ახლა შენ რამე ჩვენ ვიხუმრებთ ხიმილს და სითბოს გაჩუქებთ. გივისეკვას მალე კოსმოსში ვუშვებთ. მოდით ვნახოთ უცნაური შემთხვევა ერთ-ერთ საარჩევნო უბანზე. გამარჯობათ. გამარჯობათ. აი პირადობა. ფოტოს რო ვიღებდი, მაშინ კაცს ვგავდი. აჰა, კარგით. მოდით დაგაშხუროთ. აი ორივე ბიულეტენი და შებრძანდით. მადლობა. იცით, დღეს უკვე მეშვიდედ შევდივარ და ცოტას ვნერვიულობ. არა უშავს. მაპატიეთ. დიახ. მაპატიეთ, პირველი რომელი შემოვხაზო, მაჟორიტარი თუ პარტია? თქვენი სურვილისამებრ. მადლობთ. ბოდიში. დიახ. ბოდიში, როდესაც ჩემს არჩევანს გავაკეთებ და შემდეგ რამე პრობლემა არ მოყვეს. უბრალოდ ხაზი გავუსვა თუ შემოვხაზო. რომელიც თქვენ გნებავთ? მადლობთ. ბოდიში. დიახ. ბოდიში. სიმეტრიულად შემოვხაზო თუ გაკვრით? როგორც თქვენ გინდათ. მადლობა. უკაცრავად. ვაიმე ადამიანო რა არის გაუგებარი, აიღე და შემოხაზე. მეგობრებო, თქვენს წინაშეა ტელეკომპანია რუსთავი 2, როგორც ხედავთ არჩევნებს აყალბებენ, ირტყმეინებიან! ირტყმეინებიან! მოდი ვნახოთ დავით, თარხან მოურავი და ირმა ენაშვილი ძარცვავენ ბანკს. ირმა, შევდივართ, აქ გვაქვს ფული, გამოვდივართ. გეხოცები, არ გავაკეთოთ, თორე ღმერთი დაგვრჩის. ფული გვინდა, ბიუჯეტი გვინდა, შევდივართ, გამოვდივართ, დავაი. ვაიმე ღმერთი გაგვიბრაზება და დაგვრჩის. ე გოგო, არ დაგვრჩის, შენ მასწავლი ბიძა ჩემის ხაზიაც გამოდი, გამოდი. წარმოვიდგინოთ ესეთი სიტუაცია, ილია ჭავჭავაძის მკვლელები წიწამურის მაგივრად ქუთაისთავრო დახვედროდნენ. არ მესროლო ილია ვარ. ილია? ჭავჭავაძე. გურამის კლუბში ხარ შენ? რა შობი, რა ვარ? ერად ვარ. ალბათ ყველას გვინახავს ჩხუბი ქორწილში. მოდი ვნახოთ სიტუაცია. გავთვია, გაფიცებ ყველაფერს, ეგ ქორწილი გადამაგ. გავ, გაჩე, გაფიცებ ყველაფერს. ქალების საქმეა რა იგი ბოქს მოკიდა ხელი წედრის ტახში და გაფიცებ ყველაფერს, ავთია, ავთია, თემურია, გაფიცებ ყველაფერს, ა მოდი. გაფიცებ. გაფიცებ! გაფიცებ. გაფიცე, ბიჭო, თემურია. ე ბიჭო, გამოდი აქით. ჩემო მეგობრებო, დღევანდელ სუფრას გაუძღვება ჩემი ავთო. გენაცვალე. ალბათ ყველას გინახავთ ისეთი ბიჭები, რომლებიც გოგოს ყურადღების მისაქცევად ყველაფერს აკეთებენ. მოდი ვნახოთ ერთ-ერთი ასეთი შემთხვევა. გივი! ხო! გივი! ბიჭო, რომელი ხარ? თემური ვარ! არ მასმის! თემური ვარ, გივი! რა? ბიჭო, მე იცი BMW რო ვიყიდე? რა იყიდე? BMW! არ მესმის! BMW! ო, 20,000 მივეცი! ო, ო! თემო! რა? თემო! მე მიძახი? ხო! რა ხდება ძმა? ბიჭო, iPhone 7 ვიყიდე 11 ცალი. მოიცა 11 რა გინდა? ბიჭო, ერთს ვიხმარ და 10 ეგდო! აუ! აუ! ო! მოდი! ო! ბიჭო! გივი! ბიჭო! ბიჭო! მე სპორტსმენი რო ვარ იცი? მიდი! განახო? ო! ნელა ვერ ვიქმნი! ნელა! შენც ხო ხარ სპორტსმენი? ო! მიდი! მიდი! კვლავ ჭიდელი ხარ, კვლავ ჭიდელი! რა ვარ? კვლავ ჭიდელი! ხო! ო! აა! ე ბიჭო! ე ბიჭო, არ იკერება, არ იკერება, მე ვიხედავ ჩვენი ვალი და წევიდეთ, კაცო. ვიზიარებ. კიდე მადლობა. კიდე მადლობა. თემო. ხო. შენი კლასელი რო არის ნატა, ხო იცი? აუ, ნატა რა საყვარელი გოგოა. აუ, რა მაგარი ტრაკი აქვს? რას ლაპარაკ? რა თქვი ბიჭო? მაგარი ტრაკი აქვს ძალიან. ჩემი ძმის დას ვცემ, პატივს რო არ გაგლახავ ახლა. შენ მოდიხარ ჩემთან და ნატაზე, ჩემ კლასელზე მეუბნები, რას მე ბიჭო ჯერ გეიარე, გამეიარე, დაბიჯდი, მერე მითხარი 12 წელი გოგო ერთად ვიზრდებოდით, ერთად ვჭამდით, ერთად ვსვამდით და ყველაფერი და შენ მეუბნები, მოდიხარ ჩემთან თეიმურაზ ნიკაბაძე აკაკიჩთან. მოდიხარ ჩემთან და მეუბნები ნატას მაგარი ტრაკი აქვს, ხო? ხო. მე ისა მკერდი გლახა აქ თუ რა გინდა ახლა ვერ გევი. დიდი მადლობა. ბაზი! დაწეგით ბიჭო! დაწეგით მოდი! დაწეგით! 10 ლარი ხო არა გაქვს ბენზინის ფული? სანკანს თამაშობთ მიზანს არ ვღალატობ, გვპირდებით გაგართობთ. ქალაქში წრიულით ჩვენს გადაობთ. ჩვენი წარმატების დროა, დროა. ჩვენი წარმატების დროა, დროა. დიდი მადლობა, თქვენ წინაშე იყო გუნდი იშვიათი იმერლები.